სახელი და მამისათა და ძისათა და წმინდა სულისათა ჩვენ თაღარს მერტი მერტვა დაგოს გაგახაროთ ის კუთხეობა წალობა მაგრი და სიკეთე არ გაგოთ მერტვა ყველას გილოცა დღევანდა დღეს თავარანგელოსა დღესასწაულს მათი მაგრი მათი წალობა არ მოკლებოდა და წმინდაზე მიდა ისევ და ისევ მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ რომ ესე მოდიხართ ეს წრე ღვთისმსახურებას და მერტი შეეწოთ თქვენ დაგაზა მერტვა გაგახაროთ მინდა ჩვენ გალობის გადავხადო მადლობა ამ საოცარი გალობისათვის და მიჭებო ძალიან დიდი მადლობა რომ ესე უგალობთ ღერც ესე ამშვენებთ ამ შეწირულობას და ის კურთხევა წალობა და მადა სიკეთე ხალხო არ გაყო დაბოცულები ხარ დახარებული ხარ და მერტის მადლობა წალობა არ გყო ესე ჩვენ გოგოების გულსაც და მადლობა გადავხადო და მეთო მადლი და წალობა ის არ გაყო დაასრულეს მამი ხარცმოდა მიულოც ამგელოს ის დღე და ყველა ვიქალს ყველა გაბრიელს ურიელს ყველა სამწმინდანეს მადლი და წალობა ის არ გულებოდი და დაგიყარა დაგიცოთ მერტმა ძალიან მშვენიერი დღეა დღეს უდეს დღეს სამულია დღეს დავარანგელოს და კრება ეს ეკლესიამ დაადგინა ეს კრება ამგელოს სახურება ჩვენ ადამიანები ესე ქონდა რაღაცა ზოგი იყო ძველადმაში რომ აღმერთებდნენ კიდევაც ამგელოს და რომ ესე დაადგენილი ხო რომ ამგელოს ის სხვა და ამერთის სხვა ის ამიტომ კრებამ დაადგინა და ლავდიქის კრებაზე მიიღეს დაადგენილება რომ ამგელოსები არიან ზეთის ხედროფა ძავნი რომლებიც ჩვენ გვეხმარებიან გვეწებიან ყველა მისახა ყველა ცნობილი მთავარანგელოზი მაინც მიქაელი და გაბრიელ მთავარანგელოზია ის რომ მიქაელ მთავარანგელოზი არის ამგელოზი რომელმაც ლუციფერი თავის მომხრეებთან ერთად ზეცი და გამოხარა ის არის მეომარი და მსვლელი ქტობრი ჩვენაგანისა და მას შეგასხოთ ხოლმე შეწევნას დახმარებას რომ დაგვიფაროს დაგვიცვას გაგაძლიეროს ყველანაირად მიქაელ მთავარანგელოზი გაბრიელი კიდევ არის მახარებელი სიხარულის მომნიჭებელი სიხარულის მაცნი არის მთავარანგელოზი გავრები და იცით რომ მან დედაღვთისმშობლის საოცარი სიხარული ახარა და დედაღვთისმშობლის ამათენ კაცობრიობას ახარეს რომ დაიბადებოდა მაცხოვარი მხსნელი კაცობრიობისა და ისო ყველას გადაბაში მსხვდა მე შეიძლება მისაუბრეთ თქვენ ახადაგებაში რომ ადამიანს რაღაცა გამგელოსთან აგლოსთან სწორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს აი ჩვენ ახლა ესეთ კვერექს ვამბობთ ხოლმე როცა ჩვენ ამგელოზის პაროლობას ვითხოვთ ხოლმე კვერექსში არის რომ აი თხოვთ ამგელოს რომ შეწევნა მოხდეს ამგელოსმა დაგვიფაროს ამგელოსმა დაგვიცვას ამგელოზმა და კეთილი ფიქრები და კეთილი აზრები მოგვაწოდოს მან ჩვენ. ესევე დილის ლოცვაში, ღამის ლოცვაში ჩვენ ამგელოზს ვეუბნებით. ზოგჯერ ადამიანებს მოკლოცვის საკითხი არ უნდა ხოლმე. მოკლოცვაში არცა დარწერია ამგელოზს ლოცვა. დილის ლოცვაში წერია ამგელოზს პაროლობა და მე არ მეგონება ადამიანი რომელსაც ამგელოზის პაროლობა არ ჭირდებოდეს. ამგელოზ შეცნობა არ ჭირდებოდეს. ადამიანს უნდა ქონდეს მადლიერება ღვთისა. სწორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს ამგელოზს და მიდგომა უნდა ქონდეს იმისა რომ წარმოიდგინე ის შენთვის ის ყოველდღე შენთან ერთად ის ყოველდღე შენზე ფიქრობს შენთვის არის წარმოიდგინე ღმერთმა დაგიდგინა შენ ანგელოზია წარმოიდგინე ადამიანი რო იბადება მამათა სწავლების მიხედვით იმ წამსვე ადამიანს ენიჭება პირადი ანგელოზი რომელიც მასთან დღეს მონაცულია თუ არა მშობლობა არ აქვს ადამიანს იწუჩი ვეძება ანგელოზი მაგრამ მე უკვე ნაცნობის ის ადამიანს ენიჭება როგორც გამამბიაობენ კადენიერი ანგელოზი ანუ კადრინ ანგელოზი როგორი ანგელოზია რომელიც შენს გამო ითხოვს ღმერთთან ეს საუბრება ღმერთ შენ შეცანას ხოვს შენს გამო იბრძვის რომ შენ ცოდაში არ ჩავარდე რომ შენ რაღაცებისგან არ წახვიდე შენთვის ზრუნავს სულ თენე დღე წარმოგინე ფიქრობ შენ რომ შენ მან რაღაც სამწუხებიდან გისაცა გამოიყვანოს და შენ მასთან უნდა ქონდეს სწორი დამოკიდებულება შენ მასთან ურთიერთობა უნდა იყოს და როცა ადამიანი გარდაიცვლება და როცა ადამიანის სული და სხეული ერთმანეთს გაეყოფა და ეს ყველა ჩვენ და განსხვავებაში დადგება ეს როცა ჩვენი სული და სხეული ერთმანეთს გააეყოფა ჩვენ წარდგებით ღვთისმინაში და ადამიანი გადის საზვერებს დამდროს ეს შენი ანგელოზი დგას და ეუბნება ღმერთს რომ აიცი და ამან ეს სიკეთეები ჩაიდინა ამან ეს ამ დროს გოლოტი ანგელოზი ეშმაკი დგას და ის ეუბნება რომ ვიცი რა ამან მე დავიჯერა ამან ჩემი აზრები მიიღო ეს მე მიჯერებდა ყველაფერს და რომელიც გადაწონის იმის კეცავ ამ ჩვენ გაჩნია რომელ ანგელოს უჯერებ და რომელ ანგელოს უსმენ თუ ჩვენ უსმენთ კეთილ ანგელოს მაშინ ჩვენ ღვთისკენ მივდივარ თუ ჩვენ უსმენთ ბოროტ ანგელოს რომელიც ჩვენ არაწმინდა აზრებს გვაწვის ფიქრებს გვაწდეს სიბოროტეს იძულვილს სიყვარულობას გაუტანობას ყველაფერს წოდებს სიბილწეს რაღაცებს ხო და თუ ჩვენ ამას უჯერებ მაშინ ჩვენი სული ნენო ნადგურდება ნახეთ როგორ არის ანგელოზები ყველა იყო ღმერთმა შექმნა წარმოიდგინეს ანგელოზები ყველა შექმნა სიწმინდე ლუციფერი თვითონ ნიშნავს ნათლის ანგელოზს. თვითონ ლუციფერი ლათინურად ნიშნავს ნათლის ანგელოზს. ანუ წარმოთქვით ეს იყო ნათლის ანგელოზი და ნათლის ანგელოზი
გადაიქცა ბნელ ანგელოზად, სიბნელის ანგელოზად. სიბნელის მაუწყებელია, სიკვდილის მაუწყებელია, სულების გამანადგურებელია, მომსხობია სულები, წარმოგიდგენთ. ლუციფერი და მისი მომხრეები, მისი მომხრე ანგელოზები, ადამიანებს სულებს ანადგურებენ. არდა სიწმინდის იყო შექმნილი, ღმერთის სამიდებლად იყო შექმნილი, სიკეთისთვის იყო შექმნილი, სინათლისთვის იყო შექმნილი, მაგრამ მან როცა ღმერთს უღალატა და ფისინამდე წავიდა, ნენელა ეს ყველაფერი დააბრალდა და განადგურდა. და კეთილი ანგელოზი წარმოიდგინე, რომელიც დარჩა ზედაცაში ღმერთთან ერთად, ისიც ნენელა უფრო და უფრო მტკიცდება ღვთისიდებაში. Da ეს ანგელოზები, ლუციფერი და მისი მომხრე ანგელოზები, რაც დრო გადის უფრო და უფრო მტკიცდებიან თავიანთ სიგოროდეში, თავიანთ სიბილწეში, სიბინძურეში, უფრო და უფრო ძლიერდებიან ამ ყველაფერში. Da დაავადებით ადამიანის როგორია, ადამიანი რომელიც სიწმინდისკენ მიდის, ადამიანი რომელიც ცოდვაზე უარს ამბობს, ისიც ნენელა, ნენელა მიდის სიკეთისკენ და ის ისე ძლიერდება სიკეთეში, მისი შეტყება ძალიან ძნელია. ისო ღვთისაგან, ისო ღმერთს დააშორე წმინდა ადამიანი ძალიან რთულია. ადამიანი რომელიც სიწმინდეს აღწევს, რომელიც ყოველდღე მუშაობს საკუთარ თავზე, ეუნება ცოდვას უარს, არ ეგუება ცოდვას, არ ეგუება საკუთარ თავს, საკუთარ ნერვებს, ფიქრებს, შეხედულებს, რომელიც არ აწმინდა, ის იბრძვის ამასთან, მისი ნენელა, ის მისი შინაგან მდგომარეობა იწდება, ძლიერდება, რომ მისი წაქცევა ძალიან ძნელია, მისი დამარცხება ძალიან ძნელია. ესევე ადამიანი, რომელიც მიდის სიბილწესკენ, რომელიც ამ უკეთურ ძალას, უკეთურ ანგელოზს უჯერებს, მის ფიქრებს იღებს, ნენელა მისი ფიქრები მტკიცდება და მტკიცდება ამ არაწმინდებაში და მისი სიკეთისკენ წამოყვანა ძალიან ძნელია. მისი ღვთისკენ წამოყვანა ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ის ნენელა უფრო და უფრო მტკიცდება ამ არაწმინდებაში. Da rato anahe rogor aris me tsinapiras es gelaparaket es tsodebi mere pardebivit adamens sus epareba da epareba rats upro metat sibutse shets adamiani upro da upro didi barierebi udgeba mas upro da upro bneldeba misi goneba ai ise magatsono qonta shushas ro daakurde kho shushas romosat sibidzure epris anu garida des mtori da ravtsi epris tu es shusha ar gaitsmida nenela ise da ise igureba shusha mtorit nenela upro da upro rtulia im shushrikit mere gaikheba და რაც რო გადის თუ უფრო მეტად დაკვირდა ეს წერი, მე საერთოდ შეიძლება ვეღარც გაიხედო იქიდან, რომ პარტაშუშა გჭირდება, იმიტომ რომ მხედველობის გჭირდება, რომ გაიხედო იქიდან, მაგრამ შუში შემოვიდეს, სინათლე შემოვიდეს. მაგრამ თუ შუშა დაბიძურდა, ძალიან ძნელია მე იქ ზღვის შვირის სიცივე შემოვიდეს. ესევე ადამიანის სული, რომელიც იღებს ამ სიბილწეებს, ამ არაწმინდას, ამ ცოდვებს, ეს სულიც ესე იბიდება და იბიდება. და ადამიანის მე თვალები უბნელდება საერთოდ. Там сигналеш, ам арацмидебаше адамეს უცხო ხორება. Და ადამიანის გონება საერთოდ ნადგურდება. თუ ადამიანმა არ იმუშავა საკუთარ თავზე, თუ ადამიანმა არ დააწინა უარი საკუთარი თავი, წარმოგინე, შეთან ადამიანთან მოდის ეშმაკი, ანუ ეს ფილცი ანგელოზი, რომელიც ადამიანს სული საწმდა მოდი, სულ საწმდა უნდა. მოდი შეთან და გეუბნები ესტრამეს. აი უყურე ამ ადამიანს, შენ აგერი ახლობელი როგორია შენ? ეს ადამიანი გღალატო, შენ უნდა გეცევა. ნახე როგორი ცუდი ადამიანია. ამ ადამიანს იყავ როგორ შეიძლება? შეიძლება ეს ადამიანი. და შეიძლება ნამდვილად ის ამ ადამიანის ამაზე დაფიქრებას და ხედავ მართლა გეიცევა. ისა ისაცნობება მართლა გეიცევა. მართლა ცუდად მომიქცა, მართლა რაღაცებს აკეთებს და შენ მის საქმეებზე კი არ ამახვილებ ყურადღებას. იწევ ამ პიროვნების ადამიანის შეძულებას და შენ გონებაში და შენ სულში შემოდის გრძნობა სიძულულისა. ეს წარმოიდგინე ადამიანს, გეუბნება გრძნობა ქრისტიანს, მაზიარებელ ადამიანს, ქრისტეს ახორცის მაზიარებელ ადამიანს, რომელიც ყოველდღე კითხულობ ლოცვას, მამაოჩონესა და ამოფრო დამოგვიტევენ ჩვენ თანამდებნე, ჩვენი ვითარცა ჩვენ უნდა თანამდებთა მაჩვენ და ესეთ ადამიანს უკვე გეწება ადამიანის სიძულვილი და ადამიანი გრძულდება, ანუ შენს გულში შემოდის სიძულვილი, სიბოროტე, შურისძიება, განკითხვა, უსიყვარულობა, გაუტანლობა, წარმოიდგინე ადამიანის გულში ეს ყველაფერი სადგურობს. Და შენ ვერ თუ ეს ამ დაისადგურა შენში, ის ადამიანი შეიძლება ვის შენს დაგემართა, ის ადამიანი შეიძლება მთელი ცხოვრება დარჩეს ეგეთივე ადამიანი, ბილწა და არაწმენდა, ესეთი შესმართი საშენელებობა კონდეს, სუბტრომდეს, მაგრამ შენ რომ უკვე ეგეთი ხდები, შენ რომ უკვე სიძულვილი გავს გულში და გონებაში, შენ უკვე რითი განსხვავდება ეს განსხვავება შენ შემოვიდა. ამა ხო შენი სული ხო დააზიან. და ქრისტიანები ნახე როგორი იყვნენ ამბული ქრისტიანები, როგორც კი მათ გონებაში ჩდებოდა ეს თავსი ფიქრები, როგორც კი მათ გონებაში ჩდებოდა ეგეთი აზრები, შეხედულებები, ის იმწავსვე იწყებდა ამ ფიქრებთან ბრძოლას. ქრისტიანებისათვის მიუღებელი იყო ყველა ცოდვა, რომელიც ადამიანის სულს ხლავს,
Ben böyle çoğdamıyorum da böyle. Magram. Hristiyanı bir çoğduyla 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 bir Mati gönüllü onda gazıpta olmuyor ko. Onda dana ke bulur ko. Mati gönüllü. Adam yine ama siz kovul ki bu araç yok da. Da şey ne verip bir de sana orada bir metro. Da gayi ke da at yine bir kaçsa zor mesut sudi adam yine. Ha bu getir sudi adam yine. Şey nasıl sarkı bulup abi? Sami tur. Şey ne ama adam yine sesi mantı mı da seksi. Ben sarkı bulup abi çekmiş. Şey o sigoru da gamuz buluşu. Şey o bozma gamuz buluşu. Şey o sizurlu da gamuz buluşu. İsa da meni abi kama soru değil abi. İsa da meni gidiyor şeyi bakıp uvaresi gattes. Fakat şey, şey soru ne var mesela biz davet yapıyam. Kağım fikre biz mi gibi de es fikre bir para pleri. Muhat zoru da Andros. Andros kete gen galozi rasa bitirs. Kete gen galozi modizda diye bunu başını zetrabes. Aynı adam meni abi kete sudi. Vitsinom sudi adam yani. Vitsinom şeyle başladı meni her şeyi sordu. Magram. Şen ne fikre bir aşık çirde mes bütün angeloz geuleba. Es o şeho gangrebs. Es o şen fikre bir sangre şeho. Gangro da tubi mazze içe fiks. Vere şen çi şemo de şuri zeba. Ragatsa ise ki ragatsa fikre modi supe agar gitvars. Ukoy gutsu supe sapotar da ze fikre aga şegizriya. Modi da ise ordo şeho da tsarke vere tisinaşe. Kumer tisinaşe. İçi lo gori kumer tisinaşe da tsarke. Romeli çens kamo gangkatsa. Romeli romona çentvis. Khortsi şeisa. Am kuzanaze dayibada shentarze diqo is mitsaze da tsarmoidgene mere es gmerti adamenema jvarze gaatris atsame sheuratsmis da amtsiris da shekho eseti gmertis mimdevari khat shekho ets rogori gmertis mimdevari khat da gmertma rodesats is jvarze iqo gaqul eseti tsnobi koro gmerto apatia va aritsia rashadi es adamenebi aritsia namaz da apatia va da e am gmertma qvelas tavishi jvartsmelebs qvela tsodo apatia თვითონ მან აპატია, უბრალოდ იმათ მარაპატიეს ბევრ საკუთარ თავს. ისინი ისევი ბოროსი ბოროტეში დარჩნდა. მათ ამ ჯვარცმის გამო მათ მეერე ღერთო პასუხი აგებინა. იმიტომ კი არა რომ ერთმა არაპატია, იმიტომ რომ მათ არ შეინახეს, მათ საკუთარი ცხოვრება არ გამოცვალეს. მაგრამ ქრისტეს დამოკიდებულება რა თქმა უნდა სხვანაირია. მეორე მისმა მოციქულებმა და განსაკუთრებულად მისმა პირველ მოწამეს სტეფანე უბრალოდ დიაკონმა, როდესაც მასაც ქოლავდნენ წარმოდგენ ადამიანები ქვებს ესროდნენ. ქვებს არ და რის გამო ქრისტეს გადაგებდა ვინმე შეურაცხყოფა მიაყენა და ამცირა რამე ცუდისკენ მოუწოდა ადამიანებს ქრისტეს გადაგებდა რა უნდა ბედო რომ ჭეშმარიტი ღმერთი იყო ქრისტე მის გადაგებას ამბობდა რომ ვიცი რა ქრისტე მეს გიქადაგა რომ ერთმანეთი გიყვარდეთ ერთმანეთს პატივისცემდეთ ამაზე გიქადაგა ამას გადაგებდა ამის გამო გაიყანეს ხალაგარი წარმოედგინეს სამყაროდებო და ებრაელმა მოსახლეობამ ქვები ჩაქოლა ქვები დაუშინეს მას და როცა ეს ქვები ამ სტეფანე კოდოს ყვებოდა წარმოგონი წაიებო წარმოგიდგენე თქვენ ქვები რო თავში ხელში ბეჭი მეხებში ქვები რო ხდება წარმოგიდგენ და ეს სტეფანე კოდოს ეს ებედრებოდა ხმელსა ლოცულდა ღმერთო გეხვეწები აპატი ამათო და ჩემს გამო მათ არ მოთხო ესენი მე რომ ყოლავერ და ღმერთო შენ შეეუდება და ამ დროს როცა ამ ქვები ყოლავდნენ სტეფანე კოდოს იქ ეძლა სავლე სავლე როდესაც ამ ჩამხონების დასაცმელები ეჭირა რომ იმას კარგად ესულა, ქვები დასაცმელები გაიხადა, სო რა შეიძლება კარგად ესულა, ქვები დასაცმელს ხელი არ შეშალა ქვების ოლაში. და ეს ამ სავლეს მათი დასაცმელი ეჭირა. და სტეფანე პირველ დიაკონის სიტყვა რომ ღმერთო შენ შეეუნდე, აპატია, მე პატიო, ბრატო, ამ საქციელს. სავლე აქცია პავლეთ. რო არა სტეფანე კლოდოკონის შენდობა და პატიება მის მიმართ, სავლე ვერ ასწრებს პავლემ გახდებოდა. ვერ გახდებოდა პავლე. Там Стефане Клодокурис ам საოცარმა დამოკიდებულება სამი აქცია პავლეს. ესა ქრისტიანობა, ქრისტიანობა დამოკიდებულება ესია. ჩვენ თუ ქრისტიან რელიგიას მიხვდები და თუ ჩვენ ამ რელიგიის მიმდევრები ვართ და თუ ჩვენ გვიდა რომ ეს ჩვენს გულში, ჩვენს გონებაში, ჩვენს ფიქრებში იყოს, პირველ რიგში რაც ქრისტიანობა უნდა ისაოს, უნდა ისაოს პატიება. რაც ქრისტიანობა უნდა ისაოს, არის თანდაბლობა. ამ რამეზე დგას წელი ქრისტიანობა პატიებაზე და თანდაბლობაზე. იმიტომ რომ ამ პარტავნება ადამიანი, აბა ადამიანს მუსავდა ანადგურებს აგერ. ანგელოზი შემოსა და გაანადგურა ამ პარტავნება და ლუციფერი, ნათლის ანგელოზი, სიბნელის ანგელოზად აქცია ამ პარტავნება. და ესევე თანდაბლობა ადამიანებს ადამიანები ღვთისკენ წაიყვანა და მიიყვანა ღმერთამდე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი გზნობებია ეს პატიება და პატიები წარმოიდგინე ადამიანს შეიძლება ადამიანის ცხოვრება შეცვალო. ატიება სიცი რა შეუძლია? ატიება საოცარი ამები შეუძლია. თქვენ ვერც კი წარმოგიდგენია, ატიებას რა შეუძლია? და როცა შენ ეს გზნობა საოცარ შენ გულში შემოდის და დავსებ გზნობა,
ამერთი საოცრებს გიგრიმეს მე, როცა შენ პატიების ზნობა გაქვს, როცა შენ გიჩდება ზნობა და სვანერა ქრისტიანი თამდაბლობის და პატიების გარეშე არ არსებობს. მე ვერ ამბობ დამაჯერებს იმას, რომ ადამიანი იწოდებოდეს ქრისტიანად და საკუთარ თავზე მუშაობდეს და არ მუშაობდეს ამ ზნობებზე, თამდაბლობაზე და პატიებაზე. გამორიცხულია ეს, რომ სხვა რაღაცა შენ ვერ გადაგარჩის, ვერაფერი. Там ყველაფერთან და მე ეს არის ყველაფერი, გაერთიანებული მე ეს ყველაფერი სიყვარულში. სიყვარულს უნდა შენ ადამიანებს უყურე, როგორც ღმერთის შვილებს. შენიც რომ მე ეს ყველა დედამიწაზე ვიც კი გაჩენდება, ეს კი დამადგენელია დედამიწაზე. ყველანი ღმერთის შვილები არის, ყველანი ღმერთის შვილები არის. უბრალოდ ეს ერთი შვილი უღალატ ღმერთს, როგორც ანგელოზმა უღალატ ესე ყალობს ღმერთს, მაგრამ შენ მაინც ისევ ღმერთის შვილია. და შენიც რომ ეს საქცელი მისი მიუღებელია შენთვის. Am saksas öyle bir tuvalet yok. Bakalım bu mertişi bile de şimdi ben sadece sadamayın. Kamus durdu da. Çöğün olamla bir adamı. Bakalı tip yok. Simi sarım. Adamın sonra bir zaniye şey tutuyorlar. Mertfa kalka sarım. Mertfa kalka olsun da. Biz kurtuğu var. Sağlı böyle makli de sekreter mertfa alıyor. Mertfa şey gazlı bir adam. Tüken parola angelosu da. Sonra bir tuvalet var. Mertfa şey gazlı bir adam. Tüken parola angelosu. Böyle tüken mertfa daha gitkine. Tüken parola. Romans mertfa daha gitkine. Tüken sonra yazlı bir miyim. Tüken sonra yazlı მისთვის დაგეჯერებინოთ, მისი ფიქრები გაგიაზრებინოთ, გაგეთავისებინოთ და თქვენ გულში და თქვენ გონებაში შემოგეშვათ მათი ფიქრები და მათი მოწოდებული აზრები და მე ეს ყველაფერი გამეხორციელებინოთ ეს ფიქრები და მათი მოწოდებული აზრები. მერთმა მადრიდა წყალობა არ მოგაქვს. სამშაბათს არის ამის დღესასწაული, სამშაბათს გიორგობის დღესასწაულია, დიდი დღესასწაულია, ჩვენი ფაროლი, ჩვენი საოცარი წმინდანის უდიდესი წმინდა დღესასწაული. ისეთ არწმუნებს ჩვენს ეს წმინდა გიორგი რამდენი მნიშვნელოვანი წმინდანია და თელი ერის და თელი ჩვენი ქვეყნისთვის და მისი მადლი, მისი წმალობა ჩვენს ქვეყანას არ უკლებოდეს. დაიფაროს და დაიცვას მერთა ჩვენი ქვეყანა. შეიწიოს მერთი ჩვენს ქვეყანას და ჩვენი ქვეყანა მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამით გადარჩება. ჩვენ ქვეყანას გადაარჩეს ევროპული ღირებულებების პასეულობების სწორი მიყოლა და ვინც ამ სწორ ღირებულების მიყვება ის არის ჭეშმარიტ ამ ქვეყნის შვილი. დავკვირდეს ერთგული მამული შვილიც სწორად ღირებულებებს და ფასოს სწორად მიყვება. მე ვერ დამიჯერებ ადამიანს რომელიც სიბილწეს, არაწმინდებას, ნარკომანიას, აზარტთამაშებს, ამ ყველაფერს რეკლამას უწევს, ის ამ ქვეყნის შვილი ვერასოდეს ვერ იქნება. ვერასოდეს ვერ იქნება და მას ამ ქვეყნის სიკეთე არ ენდობება. და ვინც ამ ქვეყნის ღირებულებას, ვინც მამათმალობას, დედათმალობას, ლობირებას უწევს და ამას ფარველობს, ის ამ ქვეყნის შვილი ვერ იქნება ვერასოდეს. ის ამ ქვეყნის ფარველი ვერ იქნება ვერასოდეს. ფარველი და ამ ქვეყნის მხარდაჭერი ის ადამიანები არიან, ვინცაც სწორი ღირებულებები და სწორი მასწავლებლები აქვთ და სწორად ზდიან საკუთარ შვილებს და სწორად უდგებიან ამ სახელმწიფო აზროვნებას და ამ სახელმწიფო შეხედულებებს და მერტა შეგვაძლებინოს ყველა სექტორი წმინდა გიორგის მადლი და წყალობა ყველას არ მოკოს არასოდეს. დალოცულები, გახარებული და ბედნიერები გამოყოთ მერტა. ამინ.